საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავძღვებით 2866 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯექპოტი სახარასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 296,373 ლარს და გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საბრძოლო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 12,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ გამოჩნდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნო თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე პირველი ბურთი ცნობილია და ეს არის 16. იმედი მაქვს, ეს რიცხვი არის შემოხატული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. პირველი ბურთი 16-ია, მაშ ასე მეორე ბურთის ჯერია და ეს არის 33. 16 და 33, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით, რომ მხოლოდ ორი რიცხვი ზამთხვიურ შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპლუსო კატეგორიის მოგებული ამასობაში. უნდა გამოჩნდეს მესამე ბურთი, მაგრამ არ უნდა გამოჩენა. მაგრამ მაინც გამოჩნდა, სხვა რა გზა აქვს? მაშ ასე მესამე რიცხვი არის 26. 16, 33 და 26, სამი რიცხვი უკვე ცნობილია ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი, მაშ ასე მეოთხე ბურთიც გამოჩნდა და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 31. გადავიმეორებ: 16, 33, 26, 31. მაშ ასე ბოლო ბურთიც გამოჩნდა და მეხუთე რიცხვი არის 21. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 16, შემდეგ 33, 26, 31 და 21. აი ესეთი საინტერესო კომბინაცია შემოგთავაზა დღეს ჩვენმა ლოტოტრონმა 2866-ად. მე იმედი მაქვს, ეს რიცხვები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და მანამ სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.g, ან შეიძინოთ ჩვენი ბილეთები მთელი საქართველოს მასშტაბით და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 555-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 324 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.